ქართული 25-ის მაჟორიტარობის კანდიდატმა წყალტუბოში ჩატარებული წინასაარჩევნო კამპანია შეაჯამა. დღეს ბატა ზაქარაიშვილმა ჟურნალისტებს დეტალურად მიაწოდა ინფორმაცია თუ როგორ ჩაიარა მოსახლეობასთან სხვადასხვა სოფელში შეხვედრამ. როგორც ზაქარაიშვილი აცხადებს, მას რაიონში უმძიმესი სოციალური ფონი დახვდა. კოალიციის მაჟორიტარობის კანდიდატის განმარტებით მოუწესრიგებელია გზები, წყლის სისტემა, სანიაღვრე, არხები კი საერთოდ არ არსებობს. ზოგიერთ სოფელში არ ფუნქციონირებს სკოლა და ამბულატორიაც. მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობა შეიძლება თავამედი თქვას, ვინ დარჩენილია რაიონში, დარჩენილია მხოლოდ და მხოლოდ, იმიტომ წასასვლელი არც და რა აქვს და ცხოვრობს ხოლოკუთ არსებობისათვის, არ დაგროვებისათვის, არ წარმატებისათვის, არ გამდიდრებისათვის, ჩვეულებრივი ბუნებრივი სწრაფო არის ნებისმიერი ქართული ოჯახისათვის, არამედ არსებობისათვის და სიღარიბის შემწეობა არის ერთადერთი ოცნება ამ ხალხისა, რაც დღეს ამ რაიონში არის.